თუ სახლიდან კნუტი გაგექცათ, ან ქუჩაში ლოსი დარბის, ან ძროხა მკვდი დაგიქნიათ, ხომ იცით ვის უნდა მიმართოთ? გისმენთ? აჰა, თავებზე მონადირევ. როგორც ვიცი, საქმეში საუკეთესო ხარ. რა დაკარგეთ? ჩემი სპილო. ვიღაცამ სპილო მომპარა. ამ სპილოებს ვიღა იპარავს? ხო, კაი, ჩემ გარდა. ისეთი რაღაც მითხარი, რაზეც უარს ვერ უტყვი. 1 მილიონი დოლარი. აჰა, იმაზე გაცილებით მეტია, ვიდრე ველოდი, ამიტომ ასწორებს. დაიწყე. წინსვლის ბუსტერები გაააქტიურე. გააქტიურებულია. ახლა კი როკ-ენ-როლის დროა. აბა, აქ რა ხდება? გალიაში აღარ ვიცხოვრებ. ხტუნავ ლორდს თავისი შოუსთვის პატარა სპლიყვი სჭირდებოდა. და მთელი ეს პერიოდი გამოკეტილი ვყავდი. მერე კი შენ დამიხსენი. ასეთი თავისუფალი არასდროს ყოფილვარ. ეს შენი დამსახურებაა. როგორც ვხვდები, დაიკარგე, არა? პირიქით, სწორ გზას ახლა დავადექი. პიკლს უნდა გავიქცეთ. იცოდე, გაქცევა აღარასდროს გაბედო. პიკლსი სადაა? მხტუნავმა ლორდმა წაიყვანა. ახლა კი უნდა გადავარჩინოთ. ჩვენც მოვდივართ. ფლაფი, დახმარება მჭირდება. ეს გეგმის ნაწილია? აბა, ხვედები შეიკარით. 10. ესეც ასე. ამიტომაც ტეილორ სვიფტი კარგი პრეზიდენტი იქნება. 8. გაერთე, დამბო! 5 4 3 2 1. გეგმა გაქვს გოჭის კოტლეტო. დამხმარე ძალა გზაშია. სუპერ დუპერ ყიყლიყო! ვაუ, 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 მაგარია! ყველაფერს მართლა ვიღაც სპილოს გადასარჩენად ვაკეთებთ? აი, ჩემოგიერთებით. თან რო ვიღაცამ ის არ ახსენა? მილიონი დოლარიო. შეიძლება, ჩემი დის შვილისთვის მინდა. აბა რა, რა ქვია? სახელი, რა თქმა უნდა აქვს. ჰიტპიკი.